ახლა მოვდიოდი სამსახურში და აქ პატარა პარკია ბავშვების. დღეს კაი ამინდია ნიუ-იორკში და უცბად შევამჩნიე აი ესეთი ხელოვნური კლდე. ესე იგი ეს ხელოვნური კლდე ასე გვეუბნებიან მიმაგრებულია ასე რაღაც მანქანაზე. და ეს კაცი აქ რა ეს არის პატრონი, ეს ბიჭი. გადის და აი ბავშვებს ახლა აი ასე თოკით აბულები ადიან მაღლა ბავშვები უხარიათ. ცუდია? ჩემი აზრით ცუდი ნამდვილად არ არის. ეხლა ეს კაცი სადაც რაღაც ზემი ან ვთქვათ რაღაც ღონისძიება დაატარებს ამ ხელოვნურ კლდეს. Leave it alone. დარწმუნებული ვარ, ჩვენ ბავშვებსაც ძალიან მაგრა გაუხარდებათ. გამოგვადგება? Let's go, dude. ჩემი აზრით ძალიან გამოგვადგება.